დილიდან აჭარას გაზმომარაგება შეუწყდა. შეზღუდვა მაღალი წნევის გასცადენ მილებზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებს უკავშირდება. პროექტის მიხედვით 6 პუნქტზე ცენტრალური მილების გადატანა უნდა განხორციელდეს. სოკარ ჯორჯიაგაზის ხელმძღვანელობა უსაფრთხოების მიზნით მოსახლეობას აფრთხილებს გაზის დანადგარები დაკეტილ მდგომარეობაში იქონიონ. დამატებითი ინფორმაციის მისაღებად დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ დარეკონ კომპანიის ცხელხაზზე 16-114. გაზის მიწოდების აღდგენა 1 აპრილიდან ეტაპობრივად დაიწყება. პირველი აპრილიდან განსაკუთრებული ყურადღება გამოიჩინონ გაზის დანადგარების მიმართებაში, რომ ჩაკეტილ მდგომარეობაში იქონიონ გაზის სომკანები. რომ ხელი არ შეეშალოს და არ შეფერხდეს ჩართვის პროცესი და თავიდან ავიცილოთ ყველა მოსალოდნელი შესაძლო სიამოვნო შემთხვევები.